გამარჯობათ ხალხნო და ჯამაათნო, მე ვარ ბეგი ბეგის დამფუძნებელი, რომელიც არის ერთ-ერთი საუკეთესო ბრენდი დედამიწის ზურგზე და მე მყავს ქორწილების გადამღები სტუმრად დღეს. გამარჯობა. დათკა დათუ დათუნია. ცატუნია, პროჭუნია. კაი, მაგდენიც არ გინდა, მაგდენი არ გინდა. კარგი. უფასოს ვეტაკოთ, ჯერ ვეძგეროთ უფასოს ხალხო. და შემდეგ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ რა. И так далее. უფასოში რო დაგეგდო ეხა რამე ღირებული, მივხვდებოდი რომ ადამიანად მთვლი, მაგრამ კარგი. დათკა, რა გაგიხარდება? მithარი შენს ჩურს რა გაუხარდება? ბიჭო, ჩემ ჩურ დიახ. ბექა, სიმართლე რო გითხრა, მე ვერ ვარკვევი ამ კეისებში და თუ შეიძლება. ფასი აი, მithარი რამდენიანი გინდა? აა, თქვენ რამდენი გაქვთ ბალანსი? 1000 დოლარი, ხო? 1000. იცი მე ამას გავხსნი. ო, კაი რაღაცეები. აუ, ეს თეთრი რა ლამაზია. ვახ! მე ჩაიარა. ვაიმე რამ ჩაიარა ჩემ. რაო ბიჭო? აა, ეს M9 არ არის, ხო? ეს ჩვეულებრივია. არა, ეგ ჩვეულებრივია, ხო. კაი. ოთხი ცალი დათკას სახელზე დაგვარძე ხალხო. იცი რატო გადავწყვიტე ესე ექსპრომტად? იმიტომ რომ მგონია რომ დათკას სახელზე დააგდებს. მიდი აბა. თუ არ დააგდე ხო იხარ, თუ არ დააგდე ხო იხარ, თუ არ დააგდე ხო იხარ. ვაიმე, აი ჩაიარა შეჩერება. კაი, ერთი წუთი, 2x-ი. დამიტრიალე ყურის ბარაბანთან. ეს ჩვენია ხალხო. აა, ესე თუ შეანელებ, ჩვენი ფიზიკურად ვერ იქნება. გასაგებია. კაი, ერთიც მიდი აბა. ძალიან მომეწონა ეს ჩუთი. კაი, ნუ გასაგებია, აქ პროსტა რეკლამაა ხალხო ეს სკინები რაც დადის. დათკამ რო იცოდეთ, ტოსტერი გაიკეთა. აუ, მაგარ წამჩო. და მიირთმევს, პირი აქვს ამოვსებული, მაგრამ საჭმლით. კარგი, 10 ცალი. ო, ვლადიმერ ვაისი თუ დამიგდო, კარგი იქნება. მიდი ბიჭო. ოპ! ადამიანი ხარ და შემდეგ ობობუკა, შესუკა. <laughs> კაი, სწრაფი გადამრავლება. დედამიწის ზურგზიადი. არის ხო? ბექა. ხო. რატო შეანელა ბიჭო? ხო. წადი. ხო. დავით აქ ვანახებ ჩემ სახელს თუ სტიმის სახელი აქ არ ჩანს ჩემი. აუ ბიჭო, აქ ჩანს ესეთ, არ ჩანს. არა, ბექა უნდა გამოხვიდე და ახლიდან შეხვიდე და გამოშვიდე. გამოვალ და შევალ ხალხო, რო იცოდეთ ჯადომა წერია სტიმზე. ჩემი პრომიკი ახსიარაშვი არის, как всегда. И когда вы выполните свой баланс. Ой, я охуительно говорю по-русски, ну. კაი რამე დაყარე, ეხა თორე გაგიდეს ყველაფერი. აი, გამადო პლერი შეჩემა. ფეიდი რევიკისი. ვა! კაი 5x-ი გადამიმრავლე შეღორის ნაშობო. ჩვენია. ჩვენია რომ მოჯოჟენია. არა შეჩემა. რა თქმა უნდა. კარგია, კარგია. კარგია, კაი ხოდზე ვართ ხალხო, ჯერჯერობით არაფერი არ დაგვიგდია. აუ ეს რაღაცა მომეწონა სახეზე. რევაზას მასკები იყო. წადი შენი სტიკერი მიგაკარი პროჭის დირკაზე. ო, ეს კაი ყუთია, მაგრამ ძვირად ჩირებულია. არა, არა, ესეთი ყუთები არ გვინდა ჩვენ ეხა. ძალიან ატლიკინდი შენ და ძალიან აიჯვი. ბოდიში, ბოდიში. ოპა, ლუკაფო ზევითო აიხედეო რა არისო? აბა მიდი ერთ ცალს ვხსნი ხალხო. არ ინერვიულოთ რომ რაღაცა ან წავასხავთ ან რამე. ერთ ცალს ვხსნი. არ შევყვები, ნუ გეშინიათ. რა უგებია რა, უგებია. საღოლ, საღოლ, ძმაო, მეტი არაფერი არ დევს აშკარად აქ. რავი ძმა. Blaze Angel-ი. დავაი, ერთი, ერთი. არა, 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 ეს ისაა, ერთი რო არის ძალიან დიდ პროცენტიანი ყუთში და დანარჩენი პატარები. ჰაი რისკი ხო ბექუშ, ჰაი რისკი. Yeah. ოკეი. მოდი ერთი გლოუსი წაუტრიალოთ რა. ო, მე იზი თუ დაგვიგდო, წემა წიკარი. აუჩ. გასაგებია. ბეთლს ქარადი ყველაზე იაფიანი დაგიგდო შენ. კაი, 20x. ეს რო დააგდოს ახლა მე. არა ბიჭო, რა უნდა დააგდოს შენ ძმაოს ვიცო რა სად უნდა დააგდოს, რა უნდა დააგდოს. აგერ გვაქვს კიდე რაღაცა წაუტრიალოთ აი ესეც. გასაგებია. არა, ეგეც არა არის. კარგი. ხალხო. რამე ყუთით უნდა მოვიხსნათ წყევლა. ოღონდ ჯერ ვერ ვირჩევ რომელი. ო, 10 კრასლოით. <laughs> დავაი. მიდი რა, ერთი დესეტკა მოაგდე ველზე შენი რა იყო ძმა, მიდი გაძლე. ცუდი, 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 ცუდი. შენ დედას შევთხარე. არ დვია. მოიცა? შეიძლება ბექა. ვახ! შეიძლება ბექა? დატკა? შეიძლება ბექა? და არის ბექა? დატკა მაგარი გამოვაძრე თაგი. ხო, უნდა შენ 2x ხო? ბიჭო, ეხა გეტყვი იქნება თუ არ მოიცა? ეგა. კი არის ეგეც რა. ლეჯენდა ვარ დატკა? კი. ეხა უკვე another level performance დავდე ხალხო. It's another level performance, მაგრამ განახო უფრო პერფორმანსი რა არის. აი. აი ეს. ზედა მხარე აიციე? ო. Yeah! ო. და და ჩავიჯვით! და აი ჩაჯმულები! კაი ხალხო დაიკიდეთ რა. დაიკიდეთ ხალხო უყურეთ ამოვაგდო свой კუში. მიდი მოჯვი რამე კაი ეხა всё. სიცილი არ ვიცი მე აქ. ჰოპ! გაჩერე გთხოვ. აი გაჩერდი, გაჩერდი. ვარ ლეგოლასი? ერთი წუთით. დატკა. მე იმას მაინც გავაკეთებ რაც მინდოდა. იმიტომ რომ მე ვარ ლეჯენდა. მოიცა? ეხა? ჩავიჯვით. და ხალხო ეს ვიდეო ამით დასრულებულია, იმიტომ რომ ჯადო თავისას შვება. აღწერაში არის პრომიკი, შეგიძლიათ გამოიწეროთ წარმატებები რამე რომ გენაცვალე ძმაო, აკებს არია და იგი რა..